როგორც ირაკლი ღარიბაშვილმა აღნიშნა, ევროკომისიის 9 პრიორიტეტის შესრულებაზე დღეს მთავრობის ადმინისტრაციაში 3 საათზე იმშელებენ ევროპასთან ინტეგრაციის უწყებათა შორის კომისიის ხდომაზე დამტკიცდება სამოქმედო გეგმა. შეხვედრის დაწყებამდე კეთდება პოლიტიკური შეფასებები პირდაპირ ეთერში ლევან ფოჭუა გვიერთდება. Europastan integrației sutrăbata și orisi comisii schtomis dasurile bișemde, ce nu promet iguetsodineba, imastan dacă aș fi rebitu, rogura bine, psacartul lui Eurocomisii schra prioritate și sutrăbata comisii comisiei schtomis triste stricși, icnebam holo de serta de știi sa gătrim recomandație vizda prioritate bișe sutrăbata bișe sa mukmedo gegmișe sa gebromelit se Eurocomisia mruano ebers, psacartul lui Swiss candidat status ismenice vis recomandația sta nertat gasta. Race heba șepa sebeps, opoziții serti națelis poziția, comisia bișe cu nastan dacă aș fi rebit arstu optim. Istoria, nazili apirabs miros, monazili obagar, cogli sakit hebis ganhiloași, nazili ki amisazar sverhedav, sradgan miacinia trom, tchra prioritate șesul leba niște absimas, rom heli suplebam, sakutar, zala uplebaze, uarium datkas, razet smatim tkicebit heli suplebat zamsuleliara. Ახლობით 9 სამუშაო ჯგუფი იყო და არც ერთ სამუშაო ჯგუფს ოპოზიციასთან შეთანხმებით არც ერთი განაცხადება არ მიუღია. Არ არსებობს ერთი პრეცედენტიც კი. ეხლა ისევე თავიდან აი სამუშაო ჯგუფი. აგერ ვარ კომიტეტის თომაზე მოვალ, პლენარის თომაზე მოვალ, თქვენთან ერთად ვიქნებით, თქვენთან ერთად ვიმუშავებთ. Ყველაფერზე კარგი ინიციატივა რაც იქნება დაუჭერ მხარს, ერთხელს არა, ორივე ხელით დაუჭერ მხარს. მეტი არ ვიცი რა გავაკეთო. Თუ ვინმე ერთობა და უხარია ქართულად ძნებასთან ერთად ჯდომა სამუშაო ჯგუფებში, ჩვენ ამის წინააღმდეგები არ ვართ. Არ ვაპირებ სიამოვნების მიღებას ქართულად ძნების წვლილებით და ამიტომ არ შევდივარ სამუშაო ჯგუფში. დიდი განსხვავება 12 პუნქტსა და იმ 9 პუნქტზე რომ ეს ხარის და 12 პუნქტის შესრულება ტექნიკურად შესაძლებელი იყო. Ამ 9 პუნქტის შესრულება ჩემს შეუძლებელია. Გარდა იმ მეოთხესე რომელზე არჩევნებს ეხება. Უბრალოდ იმიტომ რომ სასაცილო იქნება დავავალოთ ქართულის ნების დეპუტატებს, გააკონტროლონ სუსი და სუსი აქეთ აკონტროლებს ამ დეპუტატებს და ასე შეიძლება სხვა ყველა პუნქტს მიუყვეთ. ამიტომ ერთი ხრივ ზოგად პარლამენტში დისკუსიები და რაღაც კანონის მოძიება ნორმალურია და მაგალითად ეროვნულ ბანკზე წავა საუბარი, მე აუცილებლად დავესწრები, ძალიან მაინტერესებს რა შეიძლება კიდე მოიგონო ისეთ რომ ფორმალურად დამოუკიდებელი იყოს ეროვნული ბანკი, ჩვენ ერთ-ერთი ამოცანა არჩევნები ჩავატაროთ და არჩევნების შემდეგ თუ ჩვენ გავიმარჯვებთ ოპოზიცია, გაგუჩნდება შანსი დაარჩენი 8 პუნქტი შევასრულოს. Შემთხვევაში ევროინტეგრაცია იქნება გაჩერებული. Სამუშაო ჯგუფები რეჟიმის მხრიდან იქნება მორიგი პოლიტიკური წარმოდგენა და მორიგი მცდელობა, რომ ფასადური კოსმეტიკური ცვლილებების საფუძველზე ეცადონ, რომ ევროკავშირი დაარწმუნონ იმაში, რომ მათი მხრიდან არის პოლიტიკური ნება რეფორმების განხორციელების. თუმცა ფორმალურად ჩვენ განვიხილავთ და ასევე კონსულტაციებს გავივლით სხვა ოპოზიციურ პარტიებთან ამ პროცესში მონაწილეობის საკითხს. მეორე კვირა უკვე მე რამდენად ვუმეორებ ხელისუფლებას, რომ შექმნას სამუშაო ფორმატები, რომლებიც ორიენტირებული იქნება შინაარსობრივად იმ ცხრა დათმის შესრულებას, რაც წარმოდგენილია შეფასების დოკუმენტში. Უნდა შექმნან, დიახ, და ჩვენ ასევე მოუწოდებთ ყველა ოპოზიციურ პარტიას, რომ მიიღონ მონაწილეობა ამ სამუშაო ფორმატებში. Ვნახოთ რა ცვლილებებს მოიტანს ოცნება აი ამ სამუშაო ფორმატებში. Მართველი გუნდი კი ოპოზიციას ისევ მოუწოდებს ჩაერთოს პროცესში, რამაც საქართველოს საბოლოო ჯამში ევროკავშირის კარი უნდა გაუხსნას. საპარლამენტო უმრავლესობის წევრები იმედოვნებენ, რომ 9 პრიორიტეტის გეგმის განხორციელების პროცესში ოპოზიცია უნდა ჩაერთოს და უარი თქვას წინა პრაქტიკაზე, როცა ისინი ემიჯნებოდნენ ამ პროცესს. Ასე რომ ცარიყოს, უმრავლესობის წევრები დარწმუნებულები არიან, რომ საქართველო დაწყებული რეფორმების გაგრძელებას მაინც შეძლებს და საბოლოო ჯამში ჩვენი ქვეყანაც მწვანე შუქს მიიღებს ევროინტეგრაციის პროცესში. Ხელისუფლებამ საზოგადოებასთან და პარტნიორებთან ევროკავშირთან ერთად შეძლო რომ ამ მნიშვნელოვანი ისტორიული გადაწყვეტილებისთვის ვიზა მიეღო დეკემბერში ჩვენ ველით კანდიდატის სტატუსს ამით საქართველოს გადადის უკვე ევროინტეგრაციის შემდეგ და მნიშვნელოვანი ეტაპზე რაც გულისხმობს საქართველოს გაწევრიანებას ევროკავშირში. პროექტი და მონახაზი უკვე მზად არის, დღეს პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით გაიმართება მთავრობის ადმინისტრაციაში სხდომა, სადაც ჩვენ განვიხილავთ უკვე ამ 9 პუნქტიან გეგმას, მასთან დაკავშირებულ ვადებს და კონკრეტულ დეტალებს, რომლის შესრულების შემდეგ საქართველო უკვე მიიღებს, რა თქმა უნდა, მწვანე შუქს ევროკავშირში. Გაწევრიანებაზე ვიმეორებ კანდიდატის სტატუსის მიღების შემდეგ, სწორედ ეს გეგმა იქნება ჩვენი ქვეყნისთვის საგზაო რუკა. Ის ყველა ატრიბუტი, რომელიც თანხლები უნდა იყოს ამ საკითხებზე მუშაობისა, იქნება რეალურად გათვალისწინებული. ამ შემთხვევაში უპირველესად, რა თქმა უნდა, გულისხმობ ეგრეთ წოდებულ ღია კარს ოპოზიციისთვის, ეს იმისთვის, რომ იმ შემთხვევაში თუკი ისინი
საღად შეხედავენ საკუთარ დაშვებულ შეცდომას გასულ წელს და შეიცვლიან პოზიციას ამ თვალსაზრისით, ექნება შესაძლებლობა, რომ პროცესში მონაწილეობა მიიღონ. Თუმცა, რა თქმა უნდა, ამას ჩვენ ძალით ვერ მოვახერხებთ. Visat ეყოფა გონიერება და შესაბამისად შეცვლის ამ თავის ტაქტიკას, ეს იქნება მხოლოდ და მხოლოდ კარგი. Შეიძლება ეს მათი პირადი პატივმოყვარეობიდან გამომდინარე, მაინდამაინც კარგად არ ჩანდეს, მაგრამ მინდა დავარწმუნო ყველა, რომ ეს რეალურად მათი რეპუტაციისთვისაც იქნება მხოლოდ და მხოლოდ კარგი. Თუ ამას არ გააკეთებენ, რასაკვირველია, ხელისუფლებას ექნება გეგმა მათი დესტრუქციული და ასე ვთქვათ შედეგისთვის ხელის შემშლელი გეგმების მიუხედავად, რომ განახორციელოს ყველა ის რეფორმა, რომელიც დაგვაახლოებს ევროკავშირის სტანდარტებთან. გამოქვეყნდება გეგმა, სადაც იქნება კონკრეტული, ასე ვთქვათ, მითითება, თუ რა, როგორ, რა გზით მოხდება იმ დანარჩენ 9 რეკომენდაციაზე მუშაობა. Არაერთხელ ითქვა და რასაც შეგვიძლია გავიმეორებ, რომ ყველას, ვისაც სურვილი აქვს იმის, რომ რაღაც აქტიური მონაწილეობა მიიღოს პროცესებში, არასდროს ქართულობს და სკარები არ დაუკეტოს. Მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ იმ 9 პრიორიტეტს, რომლებზე მუშაობაც უნდა დაიწყოს ქვეყანამ საბოლოო ბიზნეს მისაღწევად. Ეს არის ევროკავშირისა და მისი ღირებულებების შესახებ დეზინფორმაციასთან ბრძოლა, ევროკავშირის საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკასთან, საქართველოს საგარეო პოლიტიკის თანხვედრის მაჩვენებლის გაუმჯობესება, პოლარიზაციის წინააღმდეგ ბრძოლა, თავისუფალი, სამართლიანი და კონკურენტუნარიანი საარჩევნო პროცესის უზრუნველყოფა, საპარლამენტო ზედამხედველობის გაუმჯობესება, განსაკუთრებით უსაფრთხოების სამსახურებზე. ასევე აქცენტი კეთდება საარჩევნო ადმინისტრაციებზე, ეროვნული ბანკისა და კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის ინსტიტუციურ დამოუკიდებლობასა და მიუკერძოებლობაზე. საუბარი ასევე სასამართლო რეფორმის ბოლომდე მიყვანაზე. პრიორიტეტებს შორის არის ასევე ანტიკორუფციული ბიურო, სპეციალური საგამოძიებო სამსახურისა და პერსონალურ მონაცემთა დაცვის სამსახურის ეფექტიანობა და დამოუკიდებლობის უზრუნველყოფა, დეოლიგარქიზაციის შესახებ არსებული სამოქმედო გეგმის გაუმჯობესება და ბოლოს ადამიანის უფლებების დაცვის სტანდარტების გაუმჯობესება. Ეს ლევან ფოჩხუა იყო.